გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა დღეს ქრონიკის კითხვებს პრეზიდენტი გიორგი მარგოლაშვილი უპასუხებს. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ერემა ყურებელს. ბატონო გიორგი, 6 წელი გადის რუსეთ საქართველოს ომიდან. ურთიერთობების დათბობის პირობებში რა მიღწევაზე შეგიძლიათ ისაუბროთ კონფლიქტის დარეგულირების საკითხში? არის თუ არა ეს ის მაქსიმუმი, რისი გაკეთებაც ქართულოცნებას შეეძლო? მე ვფიქრობ, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენი სტრატეგიული მიზანი რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის თვალსაზრისით იყო სიტუაციის რაციონალურ სალაპარაკო განჯით, განხილვით რეჟიმში გადაყვანა. აქ ჰქონდა პოზიტიური ძვრები, გვაქვს პოზიტიური ძვრები, იმიტომ რომ მიმდინარეობს სავაჭრო ურთიერთობების აღდგენა, მიმდინარეობს დიალოგი და ეს უკვე პოზიტივია, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ ხედავთ, რომ ჯერჯერობით პრინციპულ, ასე ვთქვათ, ლაპარაკამდე ჩვენი ურთიერთობა არ მივიდა. ერთ-ერთ პრობლემად ამ კონტექსში მე მგონია, რომ კურსი სწორია, კურსი შესანარჩუნებელია, მიუხედავად ჩვენი ძალიან მძიმე ტრავმებისა, რომელიც გადატანილი გვაქვს 2008 წელს, წლის აგვისტოს ოკუპაციის დროს, მაგრამ ამასთან ერთად კურსი სწორია, შესანარჩუნებელია და რომ არ ყოფილიყო ის დაძაბულობა, რომელიც ახლა, რომლის თეატრიც ახლა უკრაინაშია და ამ საბრძოლო და დაპირისპირების კონტექსტში არის უკრაინაში, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო პოზიტიური და წინგადადგმული ნაბიჯები გვექნება. თუმცა რეალურად დღეს ვერ ვიტყვით, რომ პრინციპულად საკითხი დაძრული არის. უკრაინის საკითხსაც შევეხებით, თუმცა მანამდე თქვენი მთავრობის ერთ-ერთმა წევრმა პაატა ზაქარიაშვილმა განაცხადა, რომ შესაძლებელი იყო ამ ომის აცილება. იზიარებთ თუ არა თქვენ მის პოზიციას? მე არავარ ისტორიკოსი, რომელიც დაიწყებს ისტორიის მოვლენების, ასე ვთქვათ, გადასინჯვას და ახალი მოდელების შექმნას. მე ვიცი, რომ დღეს საქართველოს წინაშე დგას რამდენიმე უმნიშვნელოვანესი ამოცანა. პირველი, ეს არის ის, რომ მოხდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, საქართველოს სუვერენიტეტის გამტკიცება საერთაშორისო არენაზე და ამას ემსახურება ჩვენი არაღიარების პოლიტიკა, ამას ემსახურება ჩვენი ძალიან ინტენსიური დიალოგი ჩვენ პარტნიორებთან. მეორე, ეს არის ის, რაზეც მოგახსენეთ, რუსეთთან ურთიერთობის დეესკალაცია და ცდელობა, რომ არსებული პრობლემები გადავიტანოთ განსჯათ რაციონალურ ჭრილში. მესამე, ეს არის ზრუნვა მართულ ხართებს მიღმა დარჩენილი ჩვენი მოქალაქეების თაობაზე, მათთვის იმის ჩვენება, რომ ჩვენ შორის ურთიერთობა უნდა მხოლოდ დიალოგით, მხოლოდ ურთიერთობით, მხოლოდ ერთობლივი პროექტებით დალაგდეს და არასდროს აღარ განმეორდეს დაპირისპირება. აი ეს არის, რის წინაშე ვდგევართ ახლა და აი ეს არის, რასაც ჩვენ ვან ვითარებთ ჩვენ საერთაშორისო ასევე საშინაო კონტექსტში. ჩვენ ხედავთ, რომ ამ მიმართულებით ჩვენ მოძრაობთ, ჩვენ გვაქვს პოზიტიური დინამიკა ევროპის მიმართულებით და ევროატლანტიკური მიმართულებით და ამას ამავე დროს ჩვენ ცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ ვითარება უფრო კონსტრუქციული, უფრო დიალოგზე ორიენტირებული. დამიჯერეთ, ეს არ არის იოლი მაშინ, როდესაც შენს ტერიტორიაზე ხდება მართულხართების გავლება, შენს ტერიტორიაზე ხდება ადამიანების მოტაცება, მაგრამ ეს არის სტრატეგიული გზა. რუსეთთან ურთიერთობა უნდა გადავიდეს დიალოგის კონტექსტში, სადაც ქართული მხარე თავის საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად აჩვენებს რუსეთს და ასევე მთელ მსოფლიოს, რომ სტაბილური, დემოკრატიული, ეკონომიკურად ძლიერი საქართველო მხოლოდ და მხოლოდ რეგიონის ინტერესშია, რეგიონის შემავალი ყველა ქვეყნის ინტერესშია, მათ შორის რუსეთის ფედერაციის. ეს არის გრძელი გზა, მაგრამ ჩვენ ამ გზაზე ძალიან მტკიცედ ვგევართ. კარგით, უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს რუსეთსა და დასავლეთ შორის ურთიერთობების დაძაბვა მოყვა. როგორი პოზიცია უნდა ქონდეს საქართველოს მაშინ, როდესაც ის რუსეთთან დათბობის პოლიტიკასაც აწარმოებს და ევროსტრუქტურებთან ინტეგრაციაც სურს? ხომ არ უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის პოზიცია უფრო ხისტი, როგორც ამას თუნდაც თქვენი ოპონენტები მოგიწოდებენ? ჩვენი პოზიცია არის აბსოლუტურად დაწონილი, კიდევ ერთხელ ემყარება ძალიან რამდენიმე პრინციპულ და არა პიარულ, არამედ პრინციპულ ღირებულებას. პირველი, ჩვენ ყოველთვის მხარს უჭერდით და ამას ვაკეთებდით თავიდანვე, პირველივე დღეებიდან არსებული პრობლემებისა და დაპირისპირებისა უკრაინაში, ჩვენ მხარს უჭერდით უკრაინის სუვერენიტეტს, მის ტერიტორიულ მთლიანობას. ეს გავაკეთეთ ბევრჯერ, მათ შორის მინდა გავახსენო საზოგადოებას ჩემი ვიზიტი კიევში, ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და დრამატულ მომენტში, როდესაც ხდებოდა პრეზიდენტის ინაუგურაცია, მათ შორის ჩემი
შეხვედრები ევროპელ ლიდერებთან, სადაც ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ვაფიქსირებდით ამ პოზიციას. ეს უნდა იყოს შენარჩუნებული. ამასთან ერთად საქართველომ ბუნებრივი არ უნდა გაასწროს წინ სხვა ძალიან მნიშვნელოვან მოთამაშეებს მსოფლიო პოლიტიკისა. იქნებიან ეს ჩვენი ევროპელი პარტნიორები, თუ იქნებიან ეს ჩვენი ამერიკელი პარტნიორები და ბუნებრივია ამ ერთიან ოჯახში, ერთიან ღირებულებით ოჯახში უნდა დააფიქსოს თავის პოლიტიკური პოზიცია. მე მინდა შევახსენო ყველასო, ჩვენ ვართ პასუხისგებლიანი მოთამაშე გლობალური პოლიტიკის, მაგრამ სხვებზე წინ საქართველოს წასვლა იქნებოდა არარეალური. იმიტომ რომ ჩვენი ურთიერთობები რუსეთთან ყოველთვის არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად ჩვენ ვართ წევრი ერთიანი პოლიტიკური ჯგუფისა, იქნება ეს ევროკავშირი თუ ნატო. შესაბამისად, ჩვენი რიტორიკა არასდროს არ ყოფილა იმაზე დაბლა, ვიდრე ჩვენი პარტნიორების და არც მგონია რომ უფრო ხისტი უნდა იყოს. იქედან გამომდინარე, რომ ასეთ სიხისტეს არ ექნება, ასე ვთქვათ, არავითარი რეალური ფასი გარდა პიარის. ჩვენ ხარს უჭერთ ძალიან ნათლად იმ ძირითად ღირებულებს, რასაც ჰქვია უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. შესაბამისად, ჩემი პასუხიც იმაში მდგომარეობა, ჩვენ ვართ იმ ჯგუფთან ერთად, რომელსაც ვეკუთვნით, ჩვენ ევროპელ და ევროატლანტიკელ ატლანტიკურ ჯგუფთან ერთად. როგორც აღმოჩნდა, გაცლებით ხისტია ნატო, რომელმაც რუსეთთან პრაქტიკულ თანამშრომლობას გაწყვიტა და ღიად აცხადებს, რომ მათ შორის სამხედრო მხარდაჭერას გამოუცხადებს უკრაინას. რამდენად აისახება ეს გადაწყვეტილება ნატო საქართველოს ურთიერთობაზე? ხომ არ ელოდებით ახლა უფრო მეც უელსი სამიტისგან, ვიდრე ამ გადაწყვეტილებამდე? ჩვენ პირველ რიგში ყურადღებით თვალყურს ვადევნებთ არსებულ ვითარებას და მე ამის გაგზელება მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ძირითადი მოლოდინი სექტემბრის უელსის სამიტიდან არის, რომ საქართველოს უსაფრთხოება, რეგიონის უსაფრთხოება, დაცულობა იქნება უფრო მაღალ ხარისხზე აყვანილი, ვიდრე ეს იყო მანამდე. შესაბამისად, ეს ყველაფერი გამომდინარეობს იმ არსებული ვითარებიდან, იმ არსებული ძალთა ბალანსიდან, რომელიც შედგება უახლოეს მომავალში. მე შემიძლია ერთმნიშვნელოვნად გითხრათ, რომ ჩვენ ამ სამიტზე მივდივართ ძალიან კარგი დღის წესრიგით, ძალიან კარგი წინაპირობით, იმიტომ რომ საქართველოს როგორც დემოკრატიული რეფორმების თვალსაზრისით, ასევე თავდაცვის მიმართულებით განხორციელებული რეფორმების თვალსაზრისით, ასევე ჩვენ ძალიან პასუხისგებლობიანი მონაწილეობით როგორც ნატოს, ასევე ევროკავშირის მისიებში აჩვენა, რომ არის სანდო და ღირებულებებზე ორიენტირებული პარტნიორი. შესაბამისად, ჩვენ იგივე აღიარებას მოველით ნატოსგან. ბუნებრივია, პაკეტის შინაარსი დღესაც დადგენის პროცესშია და ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით. კარგი, და დასასრულს კიდევ ერთი შეკითხვა. საკმაოდ ნეგატიური შეფასებები მოყვა ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მიმართ სისხლის სამართლის საქმის აღზრდას. კალბირტი მაკენი დღეს ცნობილი გახდა, რომ ხუთი სენატორმა პრემიერთან წერილიც კი გამოაგზავნა. ხომ არ ემუქრება საფრთხე ქვეყნის საგარეო იმიჯს სწორედ ამით? ამ მიმართულებით მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველა ძალიან აქტიურად მუშაობთ იმისთვის, რომ საქართველოს როგორც დემოკრატიული ქვეყნის იმიჯი არ იქნას შელახული და მე როდესაც ვამბობ, რომ ყველა მუშაობთ, მე ვგულისხმობ, რომ ყველა უნდა ვიყოთ ჩართული ამაში, მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლები. ერთის მხრივ ხელისუფლებამ უნდა ნათლად აჩვენოს სასამართლო პროცესზე, რომ შინაარსი კითხვებისა სააკაშვილის მიმართ არანაირად არ ატარებს პოლიტიკურ შინაარს. და მე ამას მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ პოლიტიკურად დემოკრატიულ სისტემებში პოლიტიკური პასუხისგებლობა დგება არა სასამართლო დარბაზებში, არამედ პოლიტიკური პასუხისგებლობა დგება ხოლმე არჩევნებზე. და ამ არჩევნებზე საქართველოს საზოგადოებამ თავისი, ასე ვთქვათ, ვერდიქტი და ხედვა სააკაშვილის მიმართ დააფიქსირა, მაგრამ სასამართლო დარბაზში არანაირი პოლიტიკური კონტექსტი არ უნდა იყოს, უნდა იყოს მხოლოდ რეალური მტკიცებულებები. ახლა მეორე მხრივ, თვითონ პრეზიდენტ სააკაშვილსაც, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს, როგორც ადამიანს, რომელიც ორჯერ იყო პრეზიდენტი ამ ქვეყნისა, აქვს პასუხისგებლობა არა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოთამაშეების მიმართ, არამედ თავისი ქვეყნის მიმართ, რომ პატივისცემს გამოძიებას და აი ასეთ ვითარებაში მე ვფიქრობ, რომ ყველანი, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოება, მათ შორის ომბუდსმენი, მათ შორის ყველა მოქალაქე და მეც შევძლებთ, რომ ძალიან ნათლად ვილაპარაკოთ იმის თაობაზე, რომ საქართველოში შედგა დემოკრატია, საქართველოში არ ხორციელდება პოლიტიკური დევნა და ყველა პოლიტიკური თუ ჩვეულებრივი აქტორი პატივისცემს სასამართლოს, პატივისცემს სახელმწიფოს და ერთიანი ქვეყნის შენებლობაში არის ჩართული და დაკავებული. შესაბამისად, ბუნებრივია ჩვენ უაღრესად ფრთხილად
და გულისყურით თვალყურს ვადევნებთ იმ კომენტარებს, რაც გვესმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ძალიან გვაღელვებს და გვაინტერესებს ეს კომენტარები. ამ კომენტარებზე მთელმა საქართველოს საზოგადოებამ უნდა მივცეთ ნათელი პასუხი, რომ საქართველოს არის დემოკრატიული საზოგადოება. ამ საზოგადოებას ყველა ვცემთ პატივს, ოპოზიციას და ხელისუფლებას, და ერთიანი ქვეყნის შენების კონტექსში ყველა ვიღებთ ჩვენ პასუხისგებლობას. იმის თაობაზე, რომ არ იყოს პოლიტიკური დევდა, იმის თაობაზე, რომ პატივი ვცეთ სასამართლოს და სახელმწიფო სისტემას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ქრონიკის კითხვებს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგოლაშვილი პასუხობდა.